მოცხვარო, რა გავაკეთო, რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდრო. სჯულში რა წერია, როგორ კითხულობ, შეიყვარე უფალი ღმერთი შენი მთელი შენი გულით და მთელი შენი სულით და მთელი შენი ძალით და მთელი შენი გონებით და მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. სორად მომიგე, ეგრე მოიკეცი და ცხოვდები, და ვინ არის ჩემი მოყვასი? ერთი კაცი ჩადიოდა იერუსალიმიდან იერიქოში და ავაზაგებს ჩაუვარდა ხელში, რომლებმაც გახადეს მას და დაჭრეს. წავიდნენ და დატოვეს ცოცხალ მკვდარი. და შემთხვევით ერთი მღვდელი ჩამოდიოდა იმ გზით, ნახა იგი და გვერდი აუარა. ასევე ლევიანიც იმყოფებოდა იმ ადგილას. მივიდა, ნახა და გვერდი აუარა. და ვიღაც სამარიელი მიემგზავრებოდა. მიადგა მას და ნახა იგი და შეებრალა. მივიდა და შეუხვია მას ჭრილობები, დაასხა ზეთი და ღვინო. შესვა იგი საკუთარ სახედარზე, მიიყვანა იგი სასტუმროში და იზრუნა მასზე. მეორე დღეს, როცა გამოდიოდა, ამოიღო ორი დინარი და მისცა სასტუმროს პატრონს და უთხრა: იზრუნე მასზე და რაც ზედმეტი დაგეხარჯება, როცა დავბრუნდები, მოგცემ შენ. ამ სამთაგან ვინ გგონია შენ მოყვასი მისი, ვინც ხელში ჩაუვარდა ავაზაგებს, ვინც გაიღო წყალობა მის მიმართ? წადი და შენც ასევე მოიქეცი.